რატო? პირველი კითხვა მე უნდა დამისვა ხელფასების მატებაზე და პრემია როდის იქნებაო, მაგრამ მე გადავხედე რამდენიმე გადაცემა, სადაც თავისი უფროსი ყავდა მოწეული და ბევრ საკი კითხვა დასმული და ცოტა მეკრინჯა, მეთქი აღარ მიბაძო, არ გამომივიდა სხვა და ამ კითხვით დავიწყებ. ორგანიზაციაში დაბადების დღეებზე შესაძლებელი ფულის ოდენობა რამდენი უნდა იყოს? მარჟა. არ ვიცი, ინდივიდუალურად უნდა განსაზღვროს ეს ორგანიზაცია. ანუ აი მინიმალური ისეთი არ უნდა იყოს, რომ არ მოგინდეს ფაქის დადება ვიღაცისთვის და არც ისეც არ უნდა იყოს, რომ რაღაც ძალიან სიმბოლური ლარი დატო მაგალითად. რაც არ უნდა იყოს ორგანიზაციაში, უამრავი სხვადასხვანაირ ტიპაჟის ადამიანი მუშაობს და თუ მიდგომარე გავს ყოველდებულებების მათ შორის სხვადასხვადებულებებისაც მათ შორის კიდე ახლა რაც არ უნდა კარგი ურთიერთობა ქონდეს ორგანიზაციაში თანამშრომელთან თუ არის ეს ყველაზე რაღაც 200 ლარი დასადები შეიძლება 200 ლარი არ დადოს მაგრამ დადებს რა ვიცი 10 15 20 25 30 რაც ნუ აი ესეთი თანხა რომელიც შეიძლება რომ მარტივად ასე ვთქვათ დადო და მე შემდგომში თავის თავ თუ ყანვე დაიბრუნო შენ დაბადების დღე როდესაც მე შემოვიდიორ ინიციატივა რომ ნოემბრისკენ გავზარდოთ ჩვენი მე ვფიქრობ რომ ოქტომბერში შევწყვიტოთ ეს და დეკემბერში განვაგრძოთ არა, თავის თავად ეს გაგრძელდება ეს ჩვენ გვაქვს ამბიცია სამსახურში და პრობლემა არ გექნება. ეს არის დაზაფერცხლა ისილი არსებობს ესეთი ბათუმელი კაი კაცი რომელიც აკეთებს მე-13 წელია უკვე ასეთ პროექტს ლექსების გამოფენას, ეს არის ლიტერატურული კონკურსი და ბათუმში იკრიბებიან საქართველოსში ცხოვრები სხვადასხვა ლიტერატორები, პოეტები, პროზაიკოსები და ეს არის ორი ტიპის კონკურსი, ერთი არის პროზაული კონკურსი, რომელიც მოიცავს 100 სიტყვიან პროზაულ ნაწარმოებს, სათაურის ქვემოთ რაც არის, ასე ყველა არის 100 სიტყვა ყველა ნაწარმოები. და მეორე მხრივ მოიცავს პოეზიას, ლექსებს და ეს არის მე-13 გამოცემა და ზაზა მოგვცა შესაძლებლობა, რომ ყველა სტუმრისთვის გადაგვეცა საჩუქრად. სხვათა შორის სანამ დავიწყებით, სანამ გასული იყავით თქვენი ბატონო დავით, მოასწარი გადახეთვა. და ძალიან დამაინტერესა იმიტომ რაღაც ესეთი მსგავსი მიდგომით გაკეთებული და მართლა არ მინახავს არასოდეს არაფერი და პოეზიის მიმართულებით არა, უფრო მოთხრობებს და პროზას გადავხედე აქეთკენ და საინტერესო არის იმდენად, რა ვიცი, 100 არ მიუცები ყურადღება თუ 100 სიტყვა უნდა ყოფილიყო აქ. მაგრამ რაც არის, უცებს საინტერესოდ იკითხება ის თუნდაც ის ასე სიტყვა. და კარგი წამოწება, რაღაც წამოწება 13 წელია უკვე. თავის დროზე კარგი წამოწება აბაში. ერთი ასეთი ის არის. დიდი მადლობა. პატარა ისტორია არის, სანამ შევახსენებ ჩვენ მაყურებელს რომ და გამოიწეროთ ჩვენი არხი და აიაქრო იქ like and subscribe. ანატებული. და დაგვიკომენტარო და დაგვილაიქონ. ერთი ისტორია არის, არ დავასახელებ ახლა ორგანიზაციას. ხელშემწყობი იყო ამ პროექტის და ერთ წელს ჩაუგდეს რა ეს დაფინანსება, სხვას მისცეს ტენდერი, სხვა მოიგო ყოველ შემთხვევაში და ტენდერი ახლა ის. და იმ სხვა რომ გააკეთეს, ესე ანუ ამათ საავტორო პროექტი იყო და ფაქტობრივად აახიეს რა პროექტი და მერე ვიღაცაებმა გააგზავნეს ვაჟაბ შაველას, ლადო ასათიანის ლექსები სხვადასხვა სათაურებით. და ამათაც შეულებრივი დადეს. გაიპარეს ჯიგრებს და იმის შემდეგ უკვე ახორციელებენ. იქნებ რომ ჯობია ძველ მომწოდებელმა გააკეთოს ეს ყველაფერი. ხო არა, ნუ ეგეთი ისტორიები მსგავსი რაღაცები მეც გაგებული მაქვს ვიღაცების შეპარვის მომენტებში. ცნობილი ავტორები რომ გამოუყენებიათ რეალურად რაღაც ახალ კონკურსებში და კარგი მსოდნე გჭირდება და ნაკითხი ადამიანი გჭირდება სტუმცი ორ წინზე ორ წინახევარი მაინც როგორც აკეთებული რომ გამოარჩიოს. მე მან ხელმძღვანელობ პის მეთოდით 3.14-ზე მეტი უნდა ან რაღაცას ვაკეთებ 3.14-ზე მეტი უნდა ქონდეს აკეთებული რომ ეგეც შეიძლება რა რაღაცას მე უსასრულობაში მიდით და რაღაცას სწორი მიდგომა სწორად გააკეთო. სკოლაზე სკოლით მინა დავიწყო. ერთი ჩვენი საერთო მეგობარი თქვენი კლასელი იყო და სანამ დღეს ვკითხე რომ ფიზკულტურის გაკვეთილზე თქო, სკრიპში როგორ გაყენებდნენ, რომელ ადგილას იდგა თქო? მე? ხო. თავში ვიდექი ყოველთვის. ყოველთვის თავში ვიდექი, მე მიხედავთ იმის რომ ყოველთვის ყველაზე უმცროსი ვიყავი კლასში. ასაკით. ასაკით, ხო. იმიტომ რომ 5 წელი შევედი სკოლაში და 5 წლისას უკვე იმაზე მაღალი ვიყავ ვიდრე ჩემი თანატოლი და თანაკლასელი 6 და 7 წლის ბავშვი. ჩვენმა საერთო მეგობრებმა კიდე ისეთი რაღაცა იმოყვა რომ მეთქი დოკუმენტური ფილმი ხوار გავაკეთე და ტატოზე თქო.
ეგეთი რა უნდა მოიყო და ისეთი რაც მე ანუ ხო არ ვიცი რა მოიყო ამარა თუ მეტყვი მიმანიშნებ იმენდია რომ და გიდასტურ ანუ არყო ან თუ მილის რიტი გამოირჩეოდა სხვა კლასელებისგან თქო და ჩვენ რო 5 ჯერ 5 სწავლობდითო ბატონო 8 ჯერ 8 იცოდა უკვეო ერ 8 ჯერ 8 შეიძლება ეხლა ვერ გიპასო ხო ზუსტად კი ვიცი ვინც არის მაგრამ იმ მომენტში შეიძლება კი რაღაც იმიტომ დედა მათემატიკოსი მყავდა ფიზიკოსი მყავდა ბაბუაც ანალოგიურად ოჯახი მათემატიკოსებისგან და ფიზიკოსებისგან არის და გაძლიერებულად მასწავლდნენ მათემატიკას. ამიტომ ეგ მაგალითი თქვათ ხე კაი მაგალითი ვერ არის, იმიტომ რომ ნუ იმ მომენტში მართლა კარგად ვიცოდი და შემეცდო, თუმცა ხო, სხვებს სხვა უნარები ჰქონდათ და სხვა უნარებით გამოირჩეოდა. მაინც და მაინც ის რომ მე რვაჯერ ვავიცოდი. ლადიკო ის მე კიდე ერთი მაგალითი რომ იყო მოუყვე ის მაგალითი? ჩემი сахара მოკევი თავისუფლად პოიცი ხარ ხო ეს რა ქონდა თქო თუდით შეიძლება რა ქონდა თქო რა მე კაიები ჩამოთვალა და გოგოების წვალება უყვარდაო ბიჭო არა არ მიყვარდა გოგოების წვალება გოგოების წვალება კი არ მიყვარდა ბავშვობაში რახან ვიყავი უმცროსის ყველაზე ყოველთვის მომწონდა ჩემზე უფროსი გოგოები ხო თანაკლასელებთან გაქვს რა თანაკლასელი ყოველთვის შენზე უფროსია იმიტომ რომ მე ვარ ყველაზე უმცროსი იმ კლასში და არასოდეს არავის არ მოუწონდი, იმიტომ რომ მივხვდი თემზე მაღალი ვიყავი, მაინც უმცროსი ვიყავი და ნუ გინდა არ გინდა, რაც არ უნდა იყოს ეს ერთი წელი სკოლაში იმ მაინც საკმარისია იმისთვის, რომ რაღაცნაირად შეიძლება რვაჯერ ვაიცოდე, მაგრამ იმ რაღაც განვითარების და იმ რაღაც ახალი სწავლის მომენტში მაინც ჩამორჩები იმ შენ 6 და 7 წლის თანაკლასელს. ფსიქოლოგიური ასაკი სხვა. ფსიქოლოგიური ასაკი არის აბსოლუტურად სხვა. ხოდა შეიძლება ის წვალება მაგაში გამოიხატებოდა რომ ვიღაცა რომ მომწონდა და იქიდან რომ რაღაც უკუგება არ მოდიოდა ხო რაღაცავი ათმას მოკაჩავდიან რავი რაღაცას უძავდი მაგრამ ეგ იყო და ეგ გამორჩეულადეს რომ დაამახსოვრდა ეხა ლევანს წამოგწდა უკვე ყოვიდეცა გამორჩეულად ეგ რომ დაამახსოვრდა მე მგონი ხშირი და განმეორებადი ქცევა იყო ხო ნუ რაღაც ასაკამდე კი მაგრამ ნუ მე უკვე რაღაც მომენტში ეწევა ეს ფსიქოლოგიური განვითარება უკვე ასაკს და რაღაც მე ხუთ მე 6 შეიძლება მე 7 კლასში უკვე ჩამოყალიბდი დავეწია ჩემს კლასელებს დღეს ვიყავი სკოლაში და ბავშვებთან ხონდა შეხვედრა საინტერესო შეხვედრა გამოვიდა საინტერესო კითხვები დასვეს ისეთ რაღაცებზე გაუჩნდათ კითხვა ანუ რა ფიქრი აქვთ ესე გამიმართულებით და სულ პასუხი მიიღე განსხვავება რა არის აი შენ დროინდელ სკოლასა და მოსწავლეებს ნუ შენობას არ გულისხმობ ხუნებრივი ხო შენობა და დღევანდელ მოსწავლეებს შორის ხო ეგ ძალიან საინტერესო კითხვა არა იმიტომ რომ ჩემს დროს რომ მე 11-11 კლასელები იყო ხო დღეს ვისაც შევხვდით 11-11 კლასში ნუ მაშინ ჩვენ 11 კლასი 11-11 კლასში ვამთავრებდით კლასს ვამთავრებდით და 12-12 კლასი არისო მე-11-11 კლასი პრაქტიკულად ჩემს თაობას არ ქონია არქონი იმ კიდევ გამომდინარე რომ არ დავდიოდი სკოლაში, ვიყავით ამ შატალოზე, ბიჭები სადღაც ვეგდეთ ხოლმე, იყონ ამ სიტყვის სრული შრომები ვეგდეთ ხოლმე, გოგოები სადღაც რა დადიოდნენ და კლასში თუ 30 კაციანი ბავშვი კლასი იყო, დადიოდა 5-6 ბავშვი. ეს ინტერესები რომ სტავლას არ გავაგრძელო საერთოდ მაგაზე საუბარი ზედმეტია, რამდენიმე სკონდა მიმართულებით შეიძლება რაღაც ამოცანა საკუთარ თავთან დასმული, მაგრამ ეს იყო და ეს. ეგრეთ წოდებული დიფოლტ რეჟიმი იყო ის, რომ სკოლას დაამთავრებ, მიდიხარ ან იურიდიულზე, ან ვიცი, ბიზნესზე აბარებ და რაღაცა ეს შაბლონურ, ფსიქოლოგია იყო კიდე ჩემ დროს ზან, ფსიქოლოგია ხო. მედიცინაც სავარაუდოდ თუ მედიცინა არ მახსენდება ყოველ შემთხვევაში ჩემი და ჩემი პარალელური კლასელებიდან რომ ვიღაცა წასულიყო. ნუ არ განზოგადებულად მინდა თქვა ამ შემთხვევაში და არა ჩემ კლასზე. მე ძალიან კარგი კლასი მყავდა საბოლოოდ, იმიტომ რომ იქო იყო რაღაც სასტა სხვადასხვაობები თავისთავად, მაგრამ კარგი შეკრული და ესეთი ამაზი კლასები მყავდა და მეგობრები, ნუ თავისთავად ეხლაც. და სხვაობა რაც შეიძლება სხვაობა სხვა. გადავახდი სექტემბერს და გადაუხვიეთ დღევანდელი თაობა, ვინც მე ვისაც ჩვენ შევხვდით დღეს მას იყვნენ დაფიქრებულები იცოდნენ დაახლოებით მაინც რა უნდათ და ეს მონახაზი ჰქონდათ რომ სალა უნდა განაგრძონ ის იმისთვის რომ სუმცირე საკუთარი თავი რაღაც ბედნიერი ამყოფონ მომავალში. ჩვენ დროს ესე არ იყო რა, ჩვენ დროს იყო ის რომ აი უნარების ეროვნული გამოცდები იყო ანუ აი ჩვენ გავასწარეთ ასე გავასწარეთ რა ბჭყალებში გავასწარეთ და ჩვენი შემდგომი კლასი ვინც იყო უკვე ქვედა კლასი იმან უკვე მოუწიათ ამის გავლა და ჩვენ ვიყავით უბედნიერესები მომენტში რომ აი ეს გამოცდა ჩვენ არ გვიწევს ამის ჩაბარება
რეალურად ეს გამოსცა ძალიან ბევრს ნიშნავს და ძალიან ბევრ რაღაცას ფილტრავს და ძალიან ბევრს აძლევს უკვე შემდგომ იმართულებას, იმიტომ რომ აი ამ მომზადების პერიოდში ბევრ რაღაცას ხვდები რა. შეიძლება სულ სხვა რაღაცაზე დაიწყოს ალბათ და მომზადება და ნუ აღმოჩნდა ისე რომ ოდესაც უკვე მომზადების პერიოდი გადის, მიხვდე რომ სხვა რაღაცა რეალურად გჭირდება და გინდა ცხოვრებაში. და ჩვენ დროს ხო ნუ აი ეს გვიხაროდა რომ გამოცდები არ ქონდა და გვიხაროდა რომ აი ეს პირდაპირ ბოლოს რაღაც ხუთიანებს ჩამოგვიწერდნენ ალბათ დღიურში თუ რა აცერქვა ის ატესტატში თუ რაღაცაში და გამოგუშვებდნენ და ნუ მე რაღაცნაირად ვიჩალიშებდით რომ უნივერსიტეტში მომხდარი ხავით და რაღაც ეგეთი მომენტი იყო. ეს ჯერ კიდევ ის არის უნივერსიტეტში ფულით ჩაბარების პერიოდი ხო? აი ჯერ კიდე ეგ პერიოდია და აი მორჩა ჩვენი კლასი დამთავრდა ჩვენი კლასი რა ანუ ჩემი თავობა მორჩა და შემდგომი თავობა უკვე წავიდა ეროვნულებით. რაც ძალიან მისასალმებელი და რეფორმა. კლასელები და კლასელობა არის ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი მთავარი ობიექტი დაკვირვების და სულ სონთან გითხეს რომ აი ბანკეტი სად იყო, როგორი ბანკეტი. აი მან საინტერესო რაღაცაა, იმიტომ რომ მე ბოლო კლასში გადავედი, ხო, ბოლო ორ კლასში გადავედი, უფრო სწორად სხვა სკოლაში და აი ამ ბანკეტზე მე სამწუხაროდ არ ვიყავი, რომელიც ჰქონდა ჩემს იმ კლას, რომელსაც თვითონ რო ჩემი კლასი პირვანდელი, ხო. ვერ მოხდი ერთი, იმიტომ რომ გადასულიყავი და რამდენადაც მახსოვს იმ პერიოდში, როდესაც ამ ბანკეტი ქონდათ, არ ვიყავი საქართველოში და ვიყავი სადღაც რაღაც პროგრამით, ვიყავი სადღაც ასული ხონა იყო, აღარ მახსოვს უბრალოდ, მაგრამ მახსოვს რომ აი ეს ორი მიზეზი, ну, ერთი მიზეზი რომ გადასულიყავი და მეორე ის რომ არ ვიყავი საქართველოში. მაგრამ რომ წופილიყავი, როგორც მახსოვს, მიდგომა გააკეთა სასწავლო ნაწილმა ყოველას ის, რომ ვინც გადასულია და სხვა გარე პირები, იმიტომ რომ გარე პირები ხდებოდი. არ დაეშვა. გამომდინარე იქიდან რომ ძალიან ხშირი იყო ჩხუბები, საქმის გარჩევები, რაღაცა, ხა მე ვიცი, სასახლე უნდა გამერჩია, ბულკი ვიყავთ ყოველთვის, მაგრამ მაინც იყო მიდგომა ის, რომ გარე პირები არ უნდა იყვნენ დასრებული, ну, სკოლის ბანკეტზე რა. ამიტომ მაინც ვერ მივიდოდი, რომ ზანაც რომ გძომდა და ზან, ну, სული მომკონდა, მაგრამ სულო, ასე ვთქვათ, გვერდით ოთახში ყოფილიყავი და გვერდით შენობაში მაინც ვერ მივიდოდი. ჩხუბები რაზე ხდებოდა იმ პერიოდის სკოლაში? აუ რა, ყველაფერზე. აი ნებისმიერ რაღაცაზე. აი შეიძლება რაღაც ხარი კაკა და რაღაც უცებ რაღაცაზე. და ანუ ეს ხო ეს მეგობრული და რაღაც ესეთი ბავშვური ჭუბი ხო არისო? ანუ ეს არისო ეს ბავშვური ჭუბი. და აგრესია. აგრესია იყო სერიოზულად დაგროვილი რაღაც კონკრეტულ თქვები გროვდებოდა ალბათ რაღაც კონკრეტულ ადამიანში და მე უცებ ხდებოდა ამის ასე ვთქვათ უცებ გამოშვება რომელიღაც კოლიდორში, რომელიღაც სართულზე ბიჭების ტუალეტში ან რა ვიცი სამი. ანუ მე 2000 წელს ან 2000 წელს შევედი სკოლაში და უკვე მე-6 მე-7 კლასში ეს აგრესიული დამოკიდებულება როგორ კლასელებს შორის არა, უფრო კლასებს შორის ძალიან გამძაფრდა. იმიტომ რომ რაღაცა იციანო მე და ჩემი ძმაკაცი, ვინცა ჩემი ერთ-ერთი უახლოესი მეგობარი, ვიჭუბეთ კლასშივე რაღაც უაზრობაზე, მე მგონი მე დავჭიქ იმის ადგილას თუ ისწრაფ ჩემს ადგილას რაღაც აღარ მახსოვს ამაზე გაკვეთილის დაწყებამდე მოგვივიდა შელაპარაკები რაღაც რამდენიმე წამიანი და როგორც კი დამთავრდა გაკვეთილი, ერთმანეთი ვისწავლეთ სხვადასხვა მერხებს და ავამტყვით იქაურო. აი ამ ჩხუბის მერე გავხდით, რა ვიცი, განუყრელი ძმაკაცები ესე. არა, ხო, არის. ანუ ეს აგრესია მომენტში რაღაც აგუმული და რაღაც თამოები რაღაცები გიყურებენ, ახლა ვერ დაიჭაგრებ მაგამ ბავში და დავაი ეგრე დავარტყით ერთმანეთს და ნუ მე და ძმაკაცები. ხო, ნელა მე მგონი ეს აგრესია რაღაც გადაიწია უკანა, ანუ აღარ არის ესე. ხო, მიხუნდა ალბათ უკვე თავობაც და გაანალიზეს რომ ეს რაღაც ჩხუბი და ჩხუბი ვერ მიაღწევ რა. შეიძლება საკუთარ ეგო დაიკმაყოფილო რაღაც მომენტში. რომელიც არის რაღაც ძალიან მოკლევადია. ათომში კვირაში ერთი ორი დაჭრილი იყო რა. ჩემი მოსალოდის იყო და მედის იყო მე ყოველდღიურად სულ არა ყოველდღიურად. ეხლა რაღაცა ერთი ფაქტი რომ მოხდება, ყველა მედია იქ არის, პოლიცია იქ არის ჩართული, სოციალური სამსახური იქ არის. ტრენდი და ტრენდული აღარ არის, ასე ვთქვათ. აში TikTok-ი რო ყოფილიყო, დაჭრები იქნებოდა იმაში რა ქვია. ლაივებში. ნუ ლაივებში თუ არა ის რაღაც მუსიკა ედებოდა რაღაცა და რაღაცა როგორ ჭრის. ერთი ბიჭი მახსოვს ჩემზე უფროსი ვინც იყო რაღაც ანუ ძალიან ლამაზი დანა ქონდა ამდან ატარებდა სკოლაში ამ დანას და იმით ფლექსაობდა თანამედროვე იმით რომ თქვა ტერმინით დემით ბლატაობდა მაში რომ დანას მზის სხივს რომ დაანახებდა რამდენ ფერად იშლებაო ეს და ამით ფლექსაობდა ტიპი დანა არ მქონია არასოდეს სკოლაში არ მქონია რა მქონია მაგრამ სკოლაში არასოდეს არ მიტარებდა დანებიათ არც არასოდეს ეს ცოტა დანას და ის ნუ გამახსენდა არა დანით მარიეჟობა და რაღაცა აი ფლექსაობდა ასე შემდეგ განათლების სისტემას შევეხოთ ლობ შემ და ზოგადად არის ყველაზე
გრძელვადიანი ინვესტიცია, ხო? ანუ მოკლე ვადაში ვერ ხდება შედეგების მიღება, არის რაღაცების მიღება შეიძლება, მაგრამ ნუ თავის თავი ფუნდამენტური ცნობა არის ადამიანშიც და სისტემაშიც, მათ შორის. როგორ შეიძლება? და პლუს ამაზეც არის, რომ მოკლე ვადაში ვერ ხდები, სწორად მიიღება ცნობა თუ არა, ნუ არ გულისხმობ ხარ რაღაცაზე პროფესიონალი თუ არაკეთებს ამას. და მოკლე ვადაში ვერ ხვდები, სწორად მიდიხარ თუ არა. ამიტომ გვიწევს ხშირად რაღაცა ცვლილებები რა. ხან ის შეცვალეთის ჩარჩო კანონდებლობა, ხან აქ რაღაცა დავავარეთ ხარისა და საბოლოო ჯამში გამოდის პიჯაკი, რომელსაც დაკენებული აქვს ძალიან ბევრი ჭყიალა. შეიძლება მოდურიც კი ეს პიჯაკი ხო. რაღაც მომენტში ვალენსია გარდა მიაწერ, კაი გახდე. აი ესე თუ იული იმის პოდიუმზე კი მაშინ იქნება მოდური. როგორ შეიძლება რომ აი ამ ჩაკეტილი წრე არ არის პრინციპში ვითარდებით, მაგრამ ხელშესაღები შედეგები მივიღოთ უახლოეს ხანში. ძალიან ისეთი კითხვა დამისვი, როგორ კითხვა, სადაც აი სერიოზული მსჯელობა და დებატები შეიძლება რომ გავმართოთ. რა, მაგრამ ძალიან მარტივი პასუხია მაგაზე, არის ის, რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა უნდა გავიდეს ქვეყნიდან, მიიღოს უმცირერთწლიანი გამოცდილება უცხოეთში, პრაქტიკები თავის მიმართულებით უნდა ისწავლოს და ის უნდა დაბრუნდეს აუცილებლად და უნდა კონდეს იმას რაღაც აუცილებლად. სინაპირობა რომ აუცილებლად დაბრუნდეს უკან, რომ აი ის იქ მიღებული გამოცდილება ჩამოიტანოს აქ. და მოახმაროს ისევ თავის ქვეყანას. აი ესე თუ მოხდება სისტემურად თუ იქნება, ეს თავის თავად ვერ გამოიწვევს რაღაც აბსოლუტურად ფუნდამენტურ ცვლილებას, მაგრამ დადებს ძალიან ისეთ შედეგს, კარგ შედეგს, რომელიც წარადგება როგორც იმავე უნივერსიტეტებს, ასევე მის თანაკურსელები იქნება თანაკლასელები და ასე შემდეგ და მათ შორის თავი ამათ მასწავლებლებსაც კი, იმიტომ რომ იქიდან ჩამოტან ნებისმიერი ქვეყნიდან. აქ არ არის აუცილებელი რომ მაინც და მაინც ავიც ამერიკაში და ბრიტანეთში და გერმანიაში იყოს ალბათ. ნებისმიერ ქვეყანაში მიღებული დამოუკიდებელი ერთწლიანი გამოცდილება ნიშნავს რომ ფუნდამენტურად არის შეცვლილი იმ კონკრეტული სტუდენტის მომავალი და მომავალს უკვე ამ ცვლილებას უკვე გავლენა აქვს მოხდენილი ამ სტუდენტის მეგობრებზე, უახლოეს მეგობრებზე სულ მცირე. ესა ჩემს პოზი იაფი და ყველაზე ჩქარი. არ ვიცი ცენტრალურ სამინისტროს შეგა ხდება, მაგრამ აჭარის განათლების სამინისტროს აქვს ძალიან მაგარი პროგრამა, რომელიც აფინანსებს, თუ სწორად მასოს 1000-ეულში უნდა იყოს უნივერსიტეტი, თუ ჩააბარებ უნივერსიტეტში ან ბაკალავრს ან მაგისტრატურას, სემესტრს კი ფინანსებს 15000 ლარით, რომელიც საშუალო დონის ევროპულ უნივერსიტეტში სრულიად საკმარისია და თან ცხოვრებაზე. კი ფინანსებს ფოთში? პირველი 1000, ანუ არა, ყველა სადგი ფინანსებს? აჭარის განათლების სამინისტროს. სად უშვებს? თუ საქართველოშივია. არა, არა, თვითონ მე ხა მომინდა ჩავაბარო ლიეტოვაში რაღაც უნივერსიტეტში. მოვიტანო ის ჩაბარების რაღაც დოკუმენტი და შევიტანო სამინისტროში, რაღაც კომისიას გაივლი, თუ გადარეული არ ახარ და ადეკვატური ხარ და შესაძლოა ხედავს დაინახოს პოტენციალს, რომ შენ სწავლა გინდა ნამდვილად და შემდეგ გეფინანსებს სემესტრს და მე უფრო მარტი, ანუ კონკურსი ხდება და მე უფრო მარტივი ხდება შემდეგ თუ რაღაცა იმას კონკრეტულ ქულებს აიღებს, შემდეგ სემესტრს იგრძელებს. ხო, ძალიან ძალიან კაი პროგრამაა, ძალიან ბევრმა ჩვენმა მეგობარმა ისაგებლა ამით და აჩე, მადლობა. მადლობა, მადლობა ერთი მან ახან იცნობდა გაქვს გამოცდილება. იგი შენ ანუ შენს შეგილი ამ კითხვაზე რეალურ პასუხის გაცემა, ხო? აი, რომ ჩამოვიდნენ ეს ადამიანები. კი, კი. იგივე ადამიანი იყო წესრიგი? არა, რა თქმა უნდა. ხო, ხო, განს აბსოლუტურად სხვა ადამიანი იყო. რეალურად რომ ჩამოვიდა იმან ნახა დამოუკიდებლად ცხოვრება შეიგრძნო სავარაუდოდ, იმიტომ რომ ნუ რაც არ უნდა იყოს საქმშობლები ყავს, მეგობრები ყავს და ასე შემდეგ ამ ბაბლში მოძრაობ, იქ მიდიხარ და უცებ ხდება აბსოლუტურად სხვა ეროვნების მიქსები, არა მარტო იმ ქვეყნის წარმომადგენლების არ ჩადიხარ, არამედ სხვა ეროვნებისაც და ხდები უკვე ნახულობ სხვა კულტურებს, იცნობ სხვა კულტურას, შეიგრძნობ ამ დამოუკიდებლობას, შეიგრძნობ, რა ვიცი, თუნდაც იმ გადახდები ერთი ევროს ფასს, იმიტომ რომ ეს ევრო იმაზე ძვირფასია, ვიდრე შეიძლება 5 ლარი იყოს, 10 ლარი იყოს, დახარჯვის მომენტი იყოს, იმიტომ რომ ეს ევრო შეიძლება დაგიშდეს მეორე დღის პურად მაგალითად და აღარ გქონდეს, ამიტომ ძალიან ეს სხვანაირად თუ ვთქვიდები, ანუ სხვანაირ უნარებს გინვითარებს, რაც აუცილებელია ცხოვრებაში. არა, ძალიან ის არის. მნიშვნელოვანი ამბავია. იმასაც ვიღაცები რომ ამბობენ რომ სტუდენტობა შენ ქალაქში არ უნდა გაატარო, მაგ იმასაც ხვეთახმები და პლუს ამასაც უკვე ძალიან ისე. კი, მაგასაც ვეთახმები, რა ვიცი, ორი ხელით, იმიტომ რომ ჯობია რომ სტუდენტი როცა ხარ, იყო დამოუკიდებლად რა, მაქსიმალურად დამოუკიდებლად, რომ კიდე თქვა, რა უნდა განვითარო დამოუკიდებლად ცხოვრების უნარები. ეს ძალიან რომ შეხმარება.
გარეცხო შენით. გარეცხო შენით და არიყო რა ვიცი. საჭმელი გა. სიბინძურეში ან რა ვიცი, არიყო მშიერ და გააკეთა საჭმელი და რა ვიცი, საჭმელი გაგიტავდება აცივარში რა ვიცი. სადმე წახვიდე და შენით მოიმარაგო. ერთხელ დაგაკეთება რაღაცა და მიხვდები რომ უფრო მეტი უნდა გეყიდა, მეორე ჯებერუსი ყიდი გაგიჩნდება და მიხვდები რომ ასევე სხვა რაოდენობა უნდა გეყიდა და ნუ აი ძალიან მარტივი მაგალითებია, მაგრამ თუ დამოკიდებათ არის ხო, მაგას ვერასოდეს ვერ მიხვდები. აა ლონდონში წავდი 4 წელი ხო თუ ჯამში როა. Ну, вот 8 წელი გავატარე და ну 4 წელი ვსახობდი. ჩარჩენილი არ ვიყავი 8 წელი იმასა. პირველი შოკი რა იყო? რაც გეუცნაურა ამ კულტურიდან წასულს თან ეს არის რომელი წელი 2005. ხო, 2005. აა პირველი შოკი იყო ის, რომ ну ჯერ ერთი რომ ვიზდებოდი საკმაოდ ისე მკაცრად, აა დიდი თავისუფლების კოეფიციენტი არ მქონდა ჩემ ცხოვრებაში. Ну რა ვიყავი 16 წელს, 15 16 წელს ვიყავი და პრინციპში დროც არეული იყო ჯერ კიდე და არც ვიყავი დიდად მოწადინებული რა რაღაც გქონოდეს, მაგრამ თავისუფლებაზე მოგსაუბარი, მაგრამ რომ ჩავედი და რომ მივხვდი რომ რაღაც კონკრეტული რაღაც თანხაო გამატანეს შემომშობლებმა რაღაცა და რომ მივხვდი რომ შემიძლია რაღაც სხვადასხვა რაღაცეებში გადანაწილება, არჩევანი კი შევა. არის, როცა მინდა დავიძინე, როცა მინდა გავიღვიძე, როცა მინდა უნივერსიტეტში წავალ, როცა მინდა იქიდან მოვალ, რასაც მინდა შევჭერ, რასაც მინდა დავდებ. დაახლოებით ერთი თვის განმავლობაში ვიყავი აი ამ შოკში. აა მე რენენ მივხვდი რომ ხალხი წინა გააკეთებ, იკაია, მაგრამ საბოლოო ჯამში უნდა გადაანაწილო დრო ისე რომ ის უბრალოდ ხარ ჩასული ის გააკეთო, მთავარი შენი მისანს მიაღწიო და პლიოს ასე თქვა, რავი, გაერთო კიდევაც, იმუშაო კიდევაც და რა ვიცი, დაკავდე რეალურად რაღაც განვითარებას, ხო? აი ეს იყო პირველი შოკი იმ ერთი თვის განმავლობაში, რასაც მინდა იმას გავაკეთებ. ვიყავი სრულიად თავისუფალი. და ნუ ეს ერთი თვე თბილისი ლონდონი იყო პირდაპირ ფრენა თუ აა თბილისი ლონდონი იყო ეს ერქვა, მაგრამ დაფრინავდა სომხეთის გავლით, ანუ თბილისი ერევანი, ერევანში არ ჩამოვიდი თბილისში 1 საათი თუ საათნახევარი იყავი, თბილისში შეივსებოდა. აა დამატებდნენ ხო? დამატებით ხალხით და მიფრინავდა მე უკვე პირდაპირ. ანუ მარშრუტკის პრინციპი იყო რა. დაახლოებით, დაახლოებით. სადგურში რომ ვერ შეკრებს, მე რო უჩერებს. ყოველთვის სულ სიტუაციაში ვიყავით ხოლმე მაშინ რა, იმიტომ რომ რეალურად 5 საათნახევარია 6 საათი ფრენები, ნუ პირდაპირ გაფრინდე და ჯერ ერევანში გაფრენა, იქ საათნახევარი ლოდა და სანამ შეივსება, სანამ მე დახურავენ ამ ყველაფერს გაამზადებ თვითონაც და მე იქიდან კიდე გაფრენა და ნუ კიდე რაღაც 1 საათს შუაში გემატებდა და გამოდიოდა რომ 9 საათი 10 საათი იყავი ხაერში. ამერიკის დროალი ფაქტობრივად. ხო, ნუ აი რაღაც სრულის იგიჟე გამოდიოდა ხოლმე და ცუდი ვარიანტი ატავიყავით რომ აქედანაც ერევანში მივდიოდით და იქიდანაც მოვხდით, იქიდანაც ერევანში ვიყავით. ახო, მე და ამიტომ ჩემი და კოჩას გასავლელ გზას გავს ახლა მარტში რომ ვაპირებ. ხო, მაგრამ თქვენ ახლა საგულაოდ მიდიხართ, სადაც მიდიხართ და მიდიხართ ერთგან და მე მიწოდა ხომ მე აზეთაში 2-ჯერ 3-ჯერ იგივე გზის გაფრენა და გავლა. არისო განვითარებული ძალიან ისე სხვა ფრენები, ანუ საუბარია ის თქო გერმანიიდან შეგიძლია გაფრენა, სტამბოლიდან შეგიძლია გაფრენა მარტივად და машин შედარებით უფრო ის იყო კვირაში 3 რეისი იყო მგონი სტამბოლის თუ რაღაც 3-ის ბევრი არის მომენტ დღეს დღესდღეობით დღეში 5 თუ 6 რეისია სტამბოლში ხო სულ სხვა სიტუაცია ძალიან ხშირად მომისმენია ეს შოკი რომ იმდენად მოწესრიგებულია რაღაცე ანუ ვინც უფრო ადრე ძველ პერიოდში იყო ევროპაში პირველად მოხდა იმდენად მოწესრიგებული არის რაღაცეებიო სო შეში მქონდა რამეს არასწორად ხო არ ვაკეთებ, არასწორად ხო არ გადავედი ქუჩაზე, არასწორად ხო ეგ შეიძლება თავიდან რაღაც მომიჩი, მაგრამ უამრავი პრობლემაა ნებისმიერ ქვეყანაში რა. მოწესრიგებულობა შეიძლება რაღაც შაში გამოიხატებოდეს, რომ დახაზულია გადასასვლელი სწორად, მაგალითად, ანუ რა შეიძლება სიტყვაზე აქ ბათუმში ან თბილისში ან ქუთაისში ან სადღაც არ იყოს ისე როგორც სიტყვაზე იქ არის, მაგრამ იქ სხვა პრობლემაა, რომელიც შეიძლება რომ საერთოდ საქართველოს ის პრობლემა არ არსებობდეს. აა ანუ პრობლემა ქვეყანა არ არის რა, ეხლა რაც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა შეცდომა დაუშვა, ისეც ვერაფერს დაუშვა და აშავებ, რომ რაღაც დაჟადი იყოს, ხო? ანუ განცდა შეიძლება გქონდეს, იმიტომ რომ რაღაც ისუფთავია, რაღაც დალაგებულია, მაგრამ გახვალ მეორე ქუჩაზე და ნახავ, რომ რაღაც ნაგავი გადმოდის მაგალითად. მე კიდე გახვალ მეორე ქუჩაზე და ნახავ, რომ გაწკრიალებულია. ნუ რაღაც თავის ჯავარდნები ყველგან არსებობს რა. ეს მე და ჩემი დეკანი იყავით პრაღაში მოგვიწია 2014 ან 16 აღარ მახსოვს და აა და ავტოსადგურში ჩავედით ავტობუსით, ყველგან რაღაცა როგორ თქვა, და ნახატები არის ყველგან, რომ აქ მოწევა არ შეიძლება, რომ თლიან კედელზე ერთი 20 მეტრო კედელია და ერთ ადგილას ანუ 20 ცალი ეს არის გაკრული ყველგან, რომ არ შეიძლება მოწევა და ერთ ადგილას არ არის ეს. და დაკიდე გორძიეთ, მაგრამ ის და დაკიდე მოწეთ.
მოვიდა პოლი და გამოშტერდა, ანუ ასე უყურეს 20 ძალიან ისარგა. რატო ეწევით? მეთქი, there is no. აღარ. There is no sign, man. და გადაგვახდევინა 5-5 ევრო იქვე ადგილზე. 5 ევრო კიდე მარტივად გამოსულა. თქვენ ისა ტურისტები ხართ და გაგიმართლა, მეორე. ძალიან მარტივად გამოსულა. 60 ევრო არის. 5 ევრო არაფერი არ არის ბავშვი. ეგეთი. და ჯიმელი აქ ჯარიმა რო ხელზე გადავიხარეთ, მეთქი ეს რაღაცა შეიძლება. ო ანუ ხო ხტები, ეგეს სხვა რაღაცა საქართველოს შეგე ჯარიმას ვერ გადაიხდი აუცილებლად გამოაცხადო. ქვით არის რაღაც დარღვევაზე და ნუ მიდი ხარ და იქ დიან. ინტერნეტ ბანკი კი თან ბანკში ან ასე შემდეგ. ხო ანუ ბევრი კულტურული სხვაობებია რა. მაგათ ერთი ჩვენ თანამშრომელი ა გავხსენებ ერთ ერთს გავხსენებ რა დღემდე ჩვენთან მუშაობს და ჯარიმეს უბილეთოდ მოსავრობაზე ვენაში. ო ანუ შეიძლება ბრადი იყო. ძალიან გვაგვიანდებოდა სადღაც შეხვედრაზე და არ ქონდა ამ ადამიანს ბილეთი და უთხარი მეთქა რა უშვებს წამო მეთქა ერთი კვირა იქავარ და არავინ არ გვაგმოწმებს რა და აღა ეხა შეგამოწმებენ მეთქი ფიზიკურად ვეღარ ასე და ვერ ვასწრებდით ყიდვას. აი მაინც და მაინც იმ მომენტში ჩამოიარა, შეამოწმეს, ნუ მე მქონდა ერთ კურიერი მქონდა ღედი და იმას არ ქონდა და შეამოწმეს და თუსწორად მომწეს 120 ევრო თუ რაღაცა, ეგრევე დაიდოს. თან ქეშად ხო? თვითონ გადაიხადა და თუ დაეხმარეთ 120 ევროს? დაეხმარნენ. და დაართულია მაგდროს ვიდეო. კი, და დაეხმარნენ და ნუც დაეხმარა მე უთხარი რომ მითხრა ეს რაღაცა. წავიდა და რაღაც ხავსტუხი უყიდა მე ამ ადამიანს პატივისცემის ნიშნად, იმიტომ რომ ასე ზემდგომი დაემხმარა იმ მომენტში და მისთვისაც მოტივატორი იყო რაღაც და ერთო დაეხმარნენ და უნდა პატივისცემა გამოიხატა მის მიმართ. ანუ ანალოგიური ღირებულების ის უყიდა რა. ანუ საბოლოო ჯამში თვითონ მაინც გადაიხადა. მიუნხენში იყო, ანუ მე მგონი მიუნხენში სწორად თომასს არ ვიცი, მეტროში და თბილისში მეტროში ხა ჩაულებული ბარათით ატარებს შედიხარ, იმას გადიხარ თქვი. და მიუნხენში იყო მეტროში საერთოდ არაფერი არ არის რა. არი უბრალოდ მიაგნოროს შედოის ხო მაგრამ გააკეთოს რო არ ანუ რო არ გადაიხადო შეხვალ შეულებრ თბილისში ხო აი იგივე პრინციპია ვენაში იგივე პრინციპი თბილისში რო გადაიხდი მე გიშხებს ეს ისე აქ შეგდე პირდაპირ შეხვიდე და ვერ მიხვდით სად უნდა რა უნდა გავიკეთებ აი და გიჭირონ მე მომიცი 120 ევრო ზუსტად იმიტომ რომ ისეთ დროს შეიძლება ჩამოიაროს აი საერთოდ არ ელოდები რა თუნდაც გადაჭედილ ვაგონში ჩამოიაროს ან შეიძლება სამი კაცი იყოს ვაგონში და უცე ტიპი წამოდგეს და მოვიდეს გადაშალოს ის რაღაც. მაგრამ ამოიღოს. აბა მანდაკები დაგიწერეს. ინგლისურენას ხო არ ცნობენ საერთოდ გერმანიაში, ანუ წარწერა ინგლისურად არ არის, მესადაც ვიყავი ყოველ შემთხვევაში. და ინგლისში მე თვითონ ინგლისი არ დააქვია. გერმანია ინგლისში მე ვერ მექნებოდა თავის. გერმანიაში მე თვითონ ეს არ მქონია. ალიანს არენაზე მივდიოდი მეტროთი და თურმე უნდა გადაჭდე მეორე ხაზზე და მე ველოდები ახლა ხალხს რომ რას ერთი იტალიელი იტალიური აღნაგობის და იმის აი იტალიის მაფიის პოსებიის რო რაღაცნაირი ისაცია პერანგები რო აცვია კონდა შეაპოცვარი რო არ კონდა ტრელის პერანგი რო ისა მაინდამოთ ისა მოვარჩი რომ მეთქი ამ კაც გავყვეთ რა ეს უეჭველი მიდის სტადიონისკენ ისი არის რაღაც ხალვათათ და სპორტულად ჩაცული და თუნდაც ეს ჩვენ გვიყურებს ის ჩვენ მოყვება და მეტრო გაჩერდა, ყველა გავიდა საერთოდ. და ასხადებს გერმანულად რაღაცას ვერ მივხვდით, რომ ბოლო გაჩერება იყო. ის ჩვენ გვიყურებს, ჩვენ ამას უყურებს. ბოლოს ვიღაცებს შემოყო თავი და გამოდის უკვე უბედურე. აღარ არის მეტი ისა. ხო არა, მე არ მქონია ეგეთი გამოცდილება, რომ ვიღაცისთვის ინგლისურად მესაუბრა გერმანიაში, ან ავსტრიაში, ან ხო, პრინციპში აღარ მახსენდება. რო ვერ ეპასუხა. კი, არა, მე მომკვდი თვითონ წარწერები არ არის რა. ხო, მაგრამ ინგლისურად არ არის, გამოცხადება ინგლისურად არ არის. მე დაგეგმინდათ მიყვარს ხომ ეს იარაღი. ანუ ჩავდივარ მეტროში, ვიცი რა გადავშტე. ანუ თუ მცირე იმას უყურებ, გადაშდომის სადგურს ვიმახსოვრებ, სადნო გადავა. ეხა შემდეგი ტრიპისთვის ყველაზე მოწესრიგებული კაცი, ვინც თუ არსებობს, ის ავარჩი. თანამ მეგზურად გოჩა მოსაშვილი და ო, გოჩა არ დაიკარგება ნამდვილად არსად არც. გოჩა რამდენიმე მეფი აქვს გადმოწერილი უკვე. ანუ Google Maps-მა გაუჭედა, Maps მიექნება გადმოწერილი კიდე რა ვიცი რაღაც navigation need რაღაცები რაც არის და ყველას ერთ ეგი ლოკაციები ექნება და მე შეადარებს, აბრობებს ჩქარები მიყვანს ალბათ ძავარო. სკოლის პერიოდში კლასელები ერთმანეთს დაბადების დღეზე რა შეგქმნით? აუ, მართლა არ მახსოვს. ფული? აა, არა, ფული არ მიჩუქნი არასოდეს და არც უჩუქნი, ანუ შემთხვევაში არავის არ უჩუქნებია, უჩუქებია. ნა, რამდენადაც მახსოვს. ან თუ ვინმე მაჩუქა, ალბათ მშობლებით ეგრევე წაიქებდა სავარაუდო. საბაჟო იდგა, საბაჟო იდგა გზაში, ხო. ჩემამდე არ მოსულა. საშემოსავლო გამოია საში.
არ მახსოვს იცი, ნუ მაშინ რა იყო ხო პრინციპში ისე თი არჩევანი არაფერი არ იყო ხო, ანუ რავი, ან შოკოლადები იყო რავი რაღაც. სათამაშოები იყიდებოდა მოზდილ ასახში, რაღაც ოდი კოლონები და რაღაცეებზე გადავი, იმენ ოდი კოლონზეა საუბარი და რა ხა საფთერში ოდი კოლონი რასაც ქვია. რაინოი თუ რაი, ხაი, ხო რავი რაღაც ეგეთი, ანუ არ იყო რა საჩუქრის მომენტი არ ქონდა ყოველ შემთხვევაში, ჩვენ გვიხაროდა რომ ერთმანეთს ნახულობდით კიდევ ერთხელ, ვიდრე სკოლის გარდა კიდევ ერთხელ ნახულობდით ერთმანეთს რა. ხო და ამ საჩუქარს დიდად მე მგონი ყოველ შემთხვევაში მე ყურადღებას დიდად არ ვაქცევდით. ნიანთაც ვიცი, ჩემი უახლოესი მეგობრებიდან ვიძახით ვაჩუქოთკას რაღაცა ვაჩუქოთო, ერთი კვირა დავწევე შევკრიბოთ ფულიო დირექტორს რაღაცა ვაჩუქოთო. ეგ არ ქნათ არცეთ შემთხვევაში. შეეუნები არ უყარს ამკაცს საჩუქრები. არ მიყვარს ხო, არ მასთან არ მიყვარს. საჩუქარს რომ ჩუქნია, სერიოზული დისკომფორტი მექნება. აა ნებისმიერ საჩუქარზე მაქვს საუბარი რა, აი რაღაც. А შეიძლება გამიხარდეს როგორ რაღაცაც რაღაც პატარა ხისგან დამზადებული რავი რაღაც რამე ნებისმიერი რამე შეიძლება სიმბოლური და სიმბოლური 20 თეთრი 10 თეთრი აი ეს გამიხარდეს და რავი რაღაც რომ აჩუქრონ შეიძლება ძალიან ძვირფასი იყოს ის აი საერთოდ მიხარია პირიქით რაღაცნაირად გძნობ თავს მე რა ვიცი ვალდებულად ვერ ვიტყვი უბრალოდ აი რაღაც უხერხულად რა საიდანაც გამოსვლა ამ სიტუაციიდან არ მიყვარს იმიტომ რომ არ ქნათ რესტორანში ხო სასადილო წასვლა ან სავახშმოთ თუ სახლში? აა სახლში მიყვარს. უფრო სახლში მიყვარს. აი შეკრება მეგობრების რესტორანში. არა, სახლში უფრო სხვა მუღამი არა? აა სახლში ნახე, მან ძალიან დიდი სხვაობა სახლში მეგობრები არიან და მეგობრებიც არიან, ხო? ანუ არის ეს ისეთი ასე ვთქვათ, შემოდგენლობა, რომელიც ყველა ვარიანტი რესტორანში ჯობია, იმიტომ რომ აა ჩვენ ისინი გვაქვს ციკები ხალხებში და არის მეგობრების გარკვეული ასე თქვა საზოგადოება რომელიც მიჩნენია სახში იმ თვალსაზრისით რომ უფრო რაღაც სხვანაირად შევექცევით იმ საჭმელს რომელიც იქნება წარმოდგენის უფრაზე არ ვიქეიფებთ არამედ რეალურად რაღაც ევროპულ სტილში გადავიტანთ არიან მეგობრები რომელიც თანს მიჩნენია აუცილებლად რესტორანში იმიტომ რომ იქ შეიძლება რა ვიცი როგორც დავლიოთ, როგორც ჭამოთ, სადაც გძელობი რაღაც მაღლა ისახლოთ და გავახუროთ ბოლომდე. აა გამომდინარე იქიდან რომ ოჯახი მაქვს მეც და მეჩვენია რომ ჩემს ოჯახში სიწყნარე იყოს, ხო, ანუ ბავშვებიანი მეგობრების თემა მოდის, აუცილებლად მეჩვენია სახში. რომ მათი შვილებიც ასე თქვა, ჩემ შვილებთან ერთად გაერთონ და რაღაც. და ოჯახების მერე თუ მეგობრები იყოფა ბავშვიანი მეგობარი და აუცილებლად აუცილებლად იყოფა, იმიტომ რომ არა, იმას კიდე გამორიცხავს ის რა. კარგი, ხო. უბრალოდ სიტყვაზე რაღაც რამდენიმე მეგობრები გამოდის, ჯობია რომ სახში წნარად შვიდათ ბავშვები გაერთობიან ჩვენ დავსხდებით რაღაც. გვილაპარაკეთ ვისავ შევჭამთ, დავლებთ, გავერთობთ, დავშლებთ. მარტივად წნარად შვიდათ. 2000-იანების გამორჩეული სათნაძლო რა იყო? აი ბავშვები რო იყრიბებიან და ცდილობენ დიდებს რო მიბაძონ. აა, რასოდეს ამ ქონია ეგ მომენტი მე სათნაძლოების თვალსაზრისით მითხოვდეს. სადღეგრძელობი არასოდეს არ მიყვარდა, არც მქონდა ამის დიდი, არც ნიჭით გამოირჩეოდი, არც ახლა გამოირჩევი სადღეგრძელობის თქმით და არც დიდი დალევის ნიჭით არ გამოირჩევი. აა მითუმეტეს მაშინ. ამიტომ არც სადღეგრძელო მახსოვს. აა რას ვსაუბრობდი ხოლმე მე პირადად და არც დალევა არ მიყვარდა. თუმცა რა ვიცი, პრინციპში მართალს ამბობ რა, მოზდილების სადღეგრძელობის კოპირება იყო ხოლმე როგორც წესი ჩვენი ახალგაზრდული სუფრა. დაწყებული ავი სამშობლოთი რაღაც მშობლები თემების ხო მათ შორის ეგეც ალბათ სავარაუდოდ და ცოტა სასაცილოდ მეჩვენებოდა ეს ყველაფერი იმიტომ რომ რა ვიცი ხა 15 და 16 წლის და 14 წლის ბავშვი რო სვავს ღვინოს რაღაც ლიტროვით და იქ პატრიოტიზმის ადგილოს რო აყოლებს რომელსაც არანაირი შეხება და ეს განსტაჯირა იმ მომენტში ნამდვილად არ აქვს ხო ცოტა მეცინებოდა ყოველთვის და დიდათ არც ვიყავი ხოლმე ჩართული მსგავს შეკრებებში ხო. ძალიან ესეთი პატრიოტიზმი სუფრიდან არ მოდის რა საქმეა. ხო, მაგრამ სუფრას ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი, სუფრაში ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია პატრიოტიზმს, სუფრაში აქვს, მაგრამ ხო, არ განსაზღვროს. ხო, სუფრი და სუფრა არ განსაზღვროს პატრიოტიზმის დონეს ადამიანს. თალსახად არ განსაზღვროს. შენ მოგიწია, რასაც ხშირად ამობენ, ხო, დაკარგული თაობის ფაქტობრივად, წარმოგიდგენი ხარ 90-იანები, ცოტა მერენდელი. ხო, დაკარგული თაობა უფრო 90-იანების ბოლოსი არის საუბალი. მაგრამ იმპერიაში მოგიწია, სადაც ფაქტობრივად, ანუ განვითარების პერსპექტივა ახალგაზრდისთვის, რა ვიცი, კელვინის ნულის
ტოლი შეიძლება ყოფილიყო და უფრო მან გამიმართლა მშობლებიდან გამომდინარე და ოჯახიდან გამომდინარე, იმიტომ რომ რაღაც ისაშოლებ არსებობდა, რომ დავეცვი, მე დაეცვა ჩემი თავი ისეთი გარემო პირობებისგან, რომელიც მე შემიშლიდა ხელს განვითარებაში, რა იმიტომ ჩემ თაობაში ძალიან ხშირი იყო ნარკოტიკები, ძალიან ხშირი იყო იარაღის გამოყენება, სმაზე ხო არც აღარ მომბობ საერთოდ და მე ამას მაინც არ შევიკეთე ეს კაი. ნახე, ყველაფერს თავისი ის აქვს. სივრცე და ადგილი. სივრცე და ადგილი, მაგრამ სმა არის უზომოც და სმა არის გართობის თვითონ, სმა არის უბრალოდ რა ვიცი, კაი დროის ატარებ. იქ მაშინდელ სმაზე და მაშინდელ ღვინის араყი, არაყის თუ რა ნებისმიერი სასმელი ხარისხი. ასე როგორც ის მზადდებოდა და როგორც რაც მოიპოვებოდა, სულ სხვა არის ვიდრე შეიძლება დღეს იყოს. ამიტომ машинда смазец არის საუბარი. ამის განმე დამიცვეს და ამისგან რაღაცნაირად განმაშორეს. და მე რო ეს ამოგდებული მქონდა, რეალურად უფრო მეტი დრო მქონდა, როგორც საკუთარ თავთან მუშაობაზე, ასევე, რა ვიცი, სწავლაზეც და იმ მეგობრების რაღაც წრეზე ორიენტაციის, ვისაც ასევე ამავე მიმართულებით მშობლები, ასე თქვა, ყავდათ რა. ზან ნუ რაღაცნაირად გამორჩეული ის მქონდა. და ის გამორჩეულობა მაგასახში რაღაცა თან ტეხავს თუ რაღაცა ისე გიყურებენ რაღაცა, მაგრამ მე ხვდები რომ ეს რო არა შანსი იმისი რომ უბრალოდ გზასაცდე ძალიან დიდია. ჰარი პოტერია ისა. არ მაქვს ფოტო შორის ჰარი პოტერი. ოი. ეს არის ჰარი პოტერის. აი მარცხენა საყვარლესი. უთფილესი აისური. ჰარი პოტერში არის ყველა გამორჩეულ სეზახის ამ არის და თქო გადავავს ახლა თავიდან რომ რა ის გამორჩეულია რომ იმის მეშინია, ამის მეშინია და მე რაღაცნაირად შეიტყვის რომ ჩვენ ვერ დავამარცხებთ რა ჰერმიონი ეუბნება ამასა და რატო მე ხო გამორჩეული ვარ ეგრე გაუტკრა და წავამარცხავს და გედი ეგრე ხო მაგდამას არ მიახავს ალბათ არა ჰარი პოტერი არის ხელი ძაღლი და ჰარი პოტერი ორი საკულტო ხელი ძაღლი არახიც მაქვს და სამჯერ მაქვს სუმცირე მთლიან თავიდან ბოლომდან ახი და ხა ეპიზოდების ვარიანტი ასახავს ხელი ძაღლი იმ დროის რეალობას. მე რაც მახსოვს უმეტესწილად კი რასთანაც მქონდა შეხება იმას ასახავს, თუმცა იქ რა ვიცი, ბევრი კურდულ სამყაროს და შაბ სამყაროს თემებიც არის, უბრალოდ მე ვენდობი ამ სიტყვაზე ამ კინოს, იმიტომ რომ მე იმ მომენტშიც და მე ეს თავის თავად შეხება არ მქონია და ნუ სავარაუდოდ კი. ვინ არის გამორჩეული პერსონაჟი ხელი ძაღლიდან? აუ ყველა ძალიან მაგარია. ყველა ძალიან მაგარია, დადებითი და უარყოფითი პერსონაჟებიც კი, იმიტომ რომ ძალიან მაგრად თამაშობენ და რაღაც გამორჩეული ფილმია რა, აი ფილმია, სერიალი არ არის. ხო. იმიტომ რომ აი თითოეულ სერია არის ცალკე შექმნილი რაღაც მასტერკლასი ალს ფილმის. ფილმის რა, ზოგადად. ხო და გამორჩეულ პერსონაჟს ვერ დავასახი. მაშინ ერთი კეთილებიდან და ერთი ბოროტებიდან. რო დავყოთ. გავამარტივებ და ყოფით მე მგონი. ინც პირველი მომწონდა ძალიან მაგრად, რაღაცნაირად ესეთი იყო რა. თან პოლიციელი რაღაც ესეთი ინდროინდელი პოლიციელი თითქოს თან ძალიან კეთილი პოლიციელი. თან მაყოცაც იღებდა. მაყოცაც იღებდა თან. თან სამართლიანიც იყო. არც იმას შამპურს ავდა და არც მწვანს რა რაღაც ეგეთ მომენტში იყო. იცოდა რაღაც შუალედის დაჭერა ალბათ. ეს კარგი არ არის თავის თავად საბოლოო ჯამში რომ შევაჯამოთ, მაგრამ პერსონაჟი და გამომდინარე ნუ იმ ეპოქისთვის ოკეი იდეალური საჯამოხელი იყო. ნეგატიური თან საბოლოო შეკრებელი ესეთი კაცი, ანუ საკმაოდ დაალაგებს რა. საკმაოდ დაალაგებს ესეთი კაცი არის. განა რამე სიტყვაზე კაი მსროლელია ან კაი გამომძიებელია. უბრალოდ შეიძლება საქმე ხო მაგაში ჩვენი მოამი რა, ანუ იმაში არცფერში არ არის პროფესიონალი, არც სროლაში, არაფერში, მაგრამ საბოლოო ჯამში პროფესიონალია. პირველი მე მგონი ვიცი ჭრება მაქსიმში, ის პირველი არის მას რო გააჩერებს ნარკოტიკებს. პირველი სისხლი მაგის ავიდე თავიდან მაგიდან იწყება. და უარყოფითში დამავიწყდა იმის ახლა ამ დამავიწყდა. ბატონჩუში შოვების ის რო არის. აა უი. ეხო გიწრენ. ინტურისტი რემონტი. ინტურისტი რემონტია. ხო და აი ცეცხლა. ჰასან ცეცხლაც. კი. ე რაღაცნაირი ის არის რა ეგეც ნეგატიური პიროვნება, მაგრამ ნუ რაღაცა დადებითი შტრიხები აქვს ასე. დადებითი აი რუს გენერალს რო მიაკაჩავებს. ფაქსა არ ქონდა. ა, იმას თუ ამბობ რო იმას რო ამბობს რო ზუდათ რო გაიღადავებს საქართველოსე და ნუ ეგ კი. მაგრამ ის თემა რო მისის პატრიოტი იყო რაღაც მომენტში უბრალოდ იმას ეს რაღაც სხვა ის ქონდა. სხვა გარემოში იყო მოქცეული. სხვა გარემოში მოქცეული და ვერ იტყვი იმ პერსონაჟს საქართველოს არ უყვარდა. კი, ბოლოს ერაგესაც ჩაუშვებს.
ჩაუშვებს არა, დაცვას მოუხსნის და დეტალებია. არა, დაცვას მოუხსნის და გემს მისცემს იმას და ადგილს ეთქვის ჩაშვება, მაგრამ და ეხმარება. აი, მოიცონოს იმის სახში. კი, ხო. ჩაშვები თან უშვებს, ანუ მოსთა. არა, არა, ეს ეუნება მე ჩემთან არისო გონიოში. ხო, ხო. აგარ აგზიო და დაცვას მოუხსნი და გემს მოგცემო და მე რეურეკავს იმას გივის სიხარულძის პერსონაჟს. შენო გემის კატერის დარევა თუ იციო, ვიცინა და მაგარი ვიცი. ვიტინორიას, ხო, არა. აა, ხო, ჯინორიას და ლექსოს მე. ვიტომ ხელა ის იყო, როგორი პოლიცია იყო და ერთი კატერის გამტარებელი კაცი არა, არ ყავდათ მაინდამაინც. კატერიო საერთოდ არ ყავდა ნუგოლი იმპერიოში, მაშინდელ პოლიციას და მაინდამაინც ბოროტ მოქმედს შეეკრეს. ხო, აი ჯინორიას ისეთი ის არის და ვერ გაიგებ რაღაც. ჯინორია ჩემთვის სასახად ვარყოფითი პერსონაჟია, იმიტომ რომ თავისივე ბიჭებს არახს რომ მიუტანს. აა, აიქრე გამომივიდა თავიდან, ხო. კი, კი. მეური დადებითად ახასიათებს, მაგრამ მე ჩემთვის არა, დადებითად ახასიათებს არა, აი იმ დროინდელი კოლორიტულ დამნაშავის ის აქვს რაღაც ჩამოყალიბებული თორეს. კი. დახოცო უამრავი ადამიანი მანაც. ამიტომ და გააკეთილშობილს ეს პერსონაჟი და ჩემი არის ცოტა ის არ უნდა გაკეთილშობილებულიყო. მე მგონი თვითონ შემსრულებელი მსახიობის დამსახურებაც არის, რომ გაკეთილშობილდა, იმიტომ თვითონ პერსონაჟი ხო ეგეთი არის. ო რაღაცა. გულღია გასი. გულღია და რაღაც ესეთი და მაგიტო ალბათ მგონდა ამას თავის გაუდენა. სხვა შეთამაშე შეიძლება არ ქონოდა. ეს არის აქ ხა ზუდი კითხვა გამიშლა რაღაცა. შეიძლება ის გამოეწვია მე. რაღაცა და რაღაცა. რაღაცა და რაღაცა ავიდა მკითხოს ამავაგდებს ამიდან. მე მე მითხარი. ყველაზე კაი კადრს მიიღმა მითხარი. ყველაზე კაი ქართული ფილმი რომელია და ყველაზე კაი ქართული ნაწარმოები პროზაულსკულის, ხო? ან აა ვერც ვერ გაგცემ ზუსტად ესეს თქვა. არა, თქვენთვის ხო და იმიტომ რომ მაგიტომ ვამბობ, ვერ ბევრი ძალიან ბევრი რაღაცა მიყვარს და რა ესე რომ რაღაცა რო ეხა რო გითხრა, გეტყვით, მაგრამ ფილმით რო გავიწყოთ. ყველა ის არის რაღაც, ყველა ფილმი არის თავისებურად გენიალურად შესრულებული ქართული ფილმი. არ მახსენდება ესეთ ფილმი, რომელიც ყველაზე რაღაც მოითხოვს რაღაც დამატებით, აი რაღაც როეთ მარილია კლია, ხო იცი, ეს ფილმს უყურებს და რაღაცა თქვით, შეგეძნება საერთოდ. დაწყებული კომედიური ჟანრებიდან დამთავრებული რაღაც რა ვიცი, სერიოზული ფილმებით, რომელიც მონანიებაც და იბოლდე ხუჩიას შესრულებული ფილმებიც, მონაწილეობის შესრულებული ფილმებიც ანალოგიურად გენიალურია. კი, რა დაარეფ ამ რაღაცას ერთმანეთს, მაგრამ ო ყველა ძალიან მაგარია. ჟანრის მიუხედავად, ჟანრის მიუხედავად არ მახსენდება არც ერთი ფილმი. აი, ტელევიზორი რო არის მომავალს რო აჩვენებს ესეთი, აი ეგეც კი ძალიან მაგარი ფილმია რა, რო უნდა რო რო თამაშობს მე რო თამაშობს. ხო, და რა, კი, როგორი თავში წარმოვიდგინე, ყველა წუთს და იმაშვიები 90 წუთი ვზივარო და ამ თამაშს თაკუთა თავში განვიხილავო რა. აი, აი ეგეც ხო ის არის რაღაც თავისებური ფილმია და ყველა მაგარი ფილმია, მოკლედ. არ მახსენდება ცუდი ნეგატიური ფილმი, რომელსაც უყურე, მინახავს და მითქვამს, რომ აი თამაში რა არის და ის ამას. ამასაც უყურე არასერიოზულ კაცს და აი თავიდან აღმოვაჩინე რა. ხო, ბევრი ფილმი მაქვს ეგრე ნანახი, რომ ეგრე ხელახან ნანახი და ხედახთა რაღაც ახალი დეტალები. ო, დიალოგებია, ძალიან მაგარი დიალოგები. ან იყო ის, რომ სიტყვაზე ძალიან ბავშვი ვიყავი, ან მოზარდი ან რაღაცა და რაღაცები იმ მომენტში ვერაღიქვი რა. კი, მოგწონს შეიძლება რაღაცებს ციტირებდა კიდევაც ამ ფილმებიდან ყოველდღიურობაში. თუნდაც ეს არის თუ არა ეს ბილეთი, რასაც დღესაც ხშირად ვიყენებ ხოლმე. მაგრამ მეორეც რო აღვიქვი, უკვე სხვა ის იყო რა, ის საკუთარი თავი რო გამოვაძორინა იმ მომენტიდან და ეს სიმართლის ხარეს რო გადავიდა რო რეალურად იმ სტადიონზე ლეგიტიმურად არის მისული და ამის აფიშირება რო უნდა და რო აჩვენებს და მაგრამ იყო პროსტა რა ამოიღო არი თუ არა ეს ბილეთი, ეგ მომენტი მქონდა, უბრალოდ სახიობის იმაზე მქონდა გათვლა და მე უკვე თუ უფიქრდები თუნდაც ამ კომედიურ ჟანს სხვა აქმები და სხვა განცდები და რა. ხო. ის არის. რამდენიმე ჟურნალი არსებობს საქართველოში, ხო? სარკე არის, გზა არის, თბილისელები არის. მან თბილისელების გარეკანზე არის, მე ხას გამოდის, ხო? მე მგონი, თვითონს არის წარწერა. კი, თბილისელები გამოვა საავადმყოფოდ. მან და არის წარწერა საქართველო
ბეჭედია ბაჯაღლა და და თბილისის იქ ჩასმული ბადახში თუ რაღაც ეგეთი ეს არის წარწერა და მან სხვა ქალაქები სად არის რა არის აი ბათუმი მაგალითად აი ბაჯაღლოს ბეჭედზე რა არის რატო მაინც და მაინც ბაჯაღლოს ბეჭედზე ხო შეიძლება რომ ეგრე არის და იქ კი არის მაგრამ ეგ სარკეში საერთოდ არაფერი არ არის რახან ჟურნალულო ეხლა ნახოთ როგორ არის საკაცი ეგრე არის ეგრე არის კი ანუ სიმის გერგავნები თბილისელები ნაკედი მაგ ყოველ დღე გეტყოლოთ მე კი არა უბრალოდ როგორც თქვი ეგ ფრაზას ეგ გამოთქმა მასია არ ვიცი ცი ბათუმის და რამდენიმე ქალაქი მეყვარს ისე განსაკუთრებულად რა ნუ თბილისადაც დავებადე და გავიზარდე ბათუმის ის მქონდა ყოველთვის შეგძნება რომ ბათუმი არის რაღაცნაირად ბათუმში მინდოდა ყოფნა იმ დღეს გითხარით მეგობრებო პირველ თავი 2012-ში ბათუმში ანამდე ბათუმში არ ვიყავი ნამყოფი და ეს მოდიოდა რაღაცნაირად ბავშვობის კომპლექსიდან მაქვს რა ვიცი მეგობრები ბათუმში იყვნენ მე რო ვიყავი 9 წლის 10 წლის 11 წლის რაღაცა ნამყოფები იყვნენ და რაღაც ისტორიებს ხვებოდნენ და მე არ ვიყავი ბათუმში ნამყოფი და სულ მინდოდა ან ბათუმი მქონდა რაღაც მიუღწეველი ოცნების ის იყო რაღაც ქალაქი სადაც თუ მოხვდებოდი აუცილებლად კარგი დრო უნდა გეტარებინა კარგად გარტობილიყავი და ასე შემდეგ და აი ეს აი ეს 2012-ში ჩამოვედი და ამხლა სწორედ აი ამ მიმართულებით აი ამ ფიქრებში აი ეს მოლოდინი რეჟიმინას ხდება და ზუსტად ის მოლოდინი გამიმართლა რაც ბავშვობიდან მქონდა 2012 წელს მე აქ უკვე რა ვიცი აქ პრაქტიკულად მუშაობ გადმოსული ვარ ეხა გამუშავოთ ესე გამოდის შეიძლება ну ყოველდღიურად აქ არ ვიყო მაგრამ მაინც და ვერ შევაფასებ ვერც ბეჭედზე, ვერც ოქროთ, ვერც ბრილიანტად, ეს არის ჩემ წარმოსახვაში და უკვე რეალობაშიც ისეთ ქალაქი, სადაც სიამონდებით ვიცხოვრებ და სიამონდებით გავატარებ რაღაც, რა ვიცი, რაღაც პერიოდს, მეგობრებთან ერთად გავერთობი, ვიმუშავებ და ლეფეს დავლებ ერთად კი ბატონო და ასე შემდეგ. ანუ ვერ გავუკეთე პირდაპირ შედარებას რა. კაი, თბილისი, ბათუმი, ტოპ 3-ში ვინ არის ქუთაის? ქუთაისი. იქეთ აღმოსავლეთი კარგი კითხვა, მაგრამ რა როგორ რაღაცა იცი, არ მომიწია დიდი დროის გატარება კახეთისკენ, მაგალითად, ანში და ქართლისკენ და ასე შემდეგ. სადაც მომიწია დიდი დროის გატარება იყო რა ვიცი, ნუ თბილისი თავისთავად, ბათუმი და ქუთაისი. ეს სამი ქალაქი, ნუ ზუგდიდში ძალიან ხშირად ვარ გაჩერებული, ზუგდიდს ანალოგიურად მიყვარს, მაგრამ ნუ ეს ტოპ 3-ზე თუ არის საუბარი, ეს ის ქალაქებია, სადაც სიამონდებით მივდივარ. დავრჩები და ნუ რაღაცაი მეგობრები მყავს რომ დავრჩები სიტყვაზე ღამით იმ საღამო მარტო არასოდეს არავარ იმიტომ რომ ყოველთვის ვიღაც მეგობარი არის ჩემს გვერდით რომელთან ცოტათ რაღაც გავალ დავლებს შევჭამთ გავერთობით და ნუ კაი დროს გავატარებთ აი ესეთ მეგობრები სამწუხაროდ სხვა ქალაქებში ბევრი არ ამყავს აი ესეთი რომ ნებისმიერ დროს ოჩახვალ და დაურეკავდა რომ შენთან რო არის აი მაგიეროთ ლონდონში იქნება ეგეთ ლონდონში აღარ არიან იმიტომ რომ ძალიან ესეთ მიქს იმაში ვიყავით კურსელები რა, ანუ მე ქართველი იქ ვიღაც რა ვიცი, უკრაინელი იქ ვიღაც სერბი, ვიღაც მოლდოვა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მიმოიფანტულები ვართ, მაგრამ ნუ გვაქვს საერთო ჯგუფი. სადაც ფოტოშორის ამბებს აინტერესო რაღაცებს უზიარებთ ხო ერთმანეთს და ანუ ეს ვირტუალური ჯგუფი გვაქვს რა, ამიტომ მაგრამ ჯგუფთან ბანკეტი იყო ლონდონში თუ მაგასთან ყოველ პარასკევს იყო. აქტიური ხალხი. კი, კი, საკმაოდ აქტიური ხალხი იყო. არა მარტო პარასკევს ხო, ანუ ნებისმიერ ისეთ სიტუაციაში ძალიან შეკრული და ძალიან კარგი ჯგუფი მყავდა განსაკუთრებით მაგისტრატურაზე სწავლის პერიოდში. იმიტომ რომ თან როგორ იყო, იცი, ყოფილი იუგოსლავიის ქვეყნების წარმომადგენლები იყვნენ და ერთმანეთთან აქვთ როგორი გარჩევ გამორჩევა, იცი, რომ ანუ დაკადაკან ნებისმიერ დროს თან, მაგრამ უყვართ ერთმანეთი. რაც მე გავარკვიე რეალურად. თან ისე ჩხუბობენ ნებისმიერ სერბეთის მიერ გადაწყვეტილ მიღებულ გადაწყვეტილებებზე ომზე იქ რაღაც გენოციდი იქნებოდა თუ რა ნებისმიერი რაღაც თემა რაც იყო თითოეულ გოჯის მიწაზე რეალურად რა ვიცი კოსოვოდან რაღაც რაღაცები ერთმანეთს რა ამის ხოცავდნენ მაგრამ უცებ რაღაც ხუცუცი გავიტოდა და ძალიან ჯიგრულად მეგორბულად ძალიან კარგად ატარებდნენ ხოლმე მე ერთად ალკოჰოლი ახლოვებს ალკოჰოლის გარეშეც მათ შორის ეც ავიყვანე. აი, ალკოჰოლისგან ვერ წამიყვანე. ლოგერს გუშინ ლევანმა ვერ დაგვიყვანა ჩვენ ალკოჰოლისგან ის აი, ალკოჰოლი კაი რაღაცაა რა.
როგორ ხოთ კარგია ზომიერად. ხო, კი. ეს დათომაც უკვე ის არის საკმარისი ჩა. აი მეორე დღეს რო ფახმელია, არ გაქვს აი ისი არის განა. ო ახლა რა, ფახმელია საშინელი. საშინელი ხეთქო. როდის ქონდა ბოლოს ფახმელი? გუშინ. და რატო ქონდა? იმიტომ რომ ბორდალია შემთხვე. იმიტომ რომ გუშინ წინ დაulie 1-4 გათხა ალბათ, араკი და ტეკილა. და გუშინ გუშინ მოცნეობდი მჟავე პომიდორზე, რომელიც დღეს ავისრულეთ. თავი ასრულებული ოცნება კონდეს აუცილებლად. მე მაინტერესებს განსხვავება ბევრი ვიცით ხო? ქართველ და თქვა საშუალო სტატისტიკურ ლონდონელ მოქალაქეს შორის. განსხვავება რა აქვს? რამე ერთი ისეთი თვისება შეიძლება ჩაცმა იყოს, შეიძლება რაღაც ეგეთი რა. მიუხედავთ იმისა, რომ ძალიან ბევრი განსხვავება, ეს განსხვავებები რა იყოთ, საკეულ ერთეულად შეაფასო, რაღაც კონკრეტული ისინი მიცი, ხო? დიდ განსხვავებას საბოლოო ჯამში შეიძლება ვერც კი მიიღო რა. ერთადერთი რაც შეიძლება რომ ისე შეფასდეს არის საკუთარი თავის თვითრწმენა, უფრო აქვს მეტი სტატისტიკურად ზოგადად ბრიტანელს, არა მაინც და მაინც ლონდონელს, ან რომელიმე მანჩესტერელს ასე შემდეგ. თვითმანში ას გულისხმობ იმას, რომ უცეფრო შეიკრიბება რაღაცა, თმა კაცო და უცეფრო ეთქვის ეს უნდა გავაკეთოთ ბრატ და მიკრო დაიდება მაგიდაზე ლუთანეთოთ რაღაც ბიზნეს გეგმა, მაგ თვითმანაზე არ მაქვს საუბარი. საუბარი მაქვს იმაზე, რომ რაღაცა კარგი აუცილებლად მოხდება. ეს რაღაცნაირად გამჯდარი აქვს ინგლისელს, ბრიტანელს, რომ რეალურად ყოველდღიური დღე უნდა იყოს იმაზე უკეთესი, ვიდრე არის დღევანდელი დღე. მე ყოველ შემთხვევაში რა საზოგადოებასთანაც მაქვს შეხება, რაღაცნაირად ისე აქვს გამჯდარი თავიანთ ყოველდღიურობაში, რომ ან არაფერი არ იცვლება, ან უარესისკენ მიდის რაღაცეები. გულისხმობ იმას ყოველდღიურობას გულისხმობ. პირველში თვითრწმენის მომენტია, რომ თუ რამე ცვლილება გვინდა, პირველში ჩვენ თუნდაც დავიწყოთ რაღაცის როგორც ცვლილება, როგორც საკუთარი თავის ცვლილებით თუნდაც დავიწყოთ. აი ზუსტად აი სხვაობა, მაგ სხვაობას ვხედავ ქართულსა და ბრიტანელს შორის, ვისთანაც მე მქონია შეხება. ანუ გარემოს მიმართ ადაპტირება უფრო მაღალი ხარისხია, ცვლილება გარემოს ადაპტირებაში ას გულისხმობ. გარემოს მიმართ რო ადაპტირებადი ხარ შენ. ხო, რაღაცა შეიცვალა. თითქოს უფრო ცუდი სიტუაცია ხდება. ამ სიტუაციაში შეიძლება მოხდეს ყოველდღიური. ხო, და ცენტრალურ აქ დაინახო პოზიტივი. გაუმჯობესდე და უკეთესი იყო რა. მოხდა რაღაც ცუდი ნებისმიერ სიტუაციაში მაგ საუბარი, ნუ ხა ადამიანის სიტუაციაზე მაგ საუბარი, ნუ მაგას ვერ შეცვლი. მოხდა რაღაც ცუდი, რაღაც პრობლემა, რაღაც გამოწვევა რეალურად რასაც უყურებს. ნუ ბევრზე მოხდა, ზოგადად მაგ საუბარი და რაღაც მთელს ბრიტანეთში და შენ აი ამაში ხედავს გამოწვევას და ამაში ხედავს იმას, რომ შეიძლება ეს საშენოთ, ანუ საკუთარ თავის განვითარებისთვის გამოიყენო, რომ მომავალში ისწავლო იმ შეცდომით და შეცდომას დაუშვი. ხო, ანუ ეს აი ეს მომენტია. და არა ის, რომ მაგალითად აი რაღაცა მოხდა და და რა ქვია. ანუ მოხდა რა, ასე. ანუ ამიტომ ეს სტორიის მიმიგნია, რაც ხა იქნება, სტორია. რაც ხა იქნება. ნახევარი გზარი რო დააპატენტო, პირადად შემგან ძალიან ბევრ საკომისიოს მიიღებ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ვიღებ. ამ შენ რაც ხა იქნებას. მაგრამ რაც ხა იქნება, ერთის მუხრი იმასაც ცოტა პესიმიზმსაც გაურევს შიგნით, რა, მაინც და მაინც ფათ პოზიტიურად არა. რაც ხა იქნება აუცილებლად, მაგრამ აი მრაცხაში მეტი პოზიტივია საჭირო. პოზიტივია საჭირო. რაღაცათი ხო არ რაღაცა იქნება. რაცა კაი იქნება. რაცა კაი იქნება. ამ ეგ. ეს ამაკ. აი ეს აუცილებლად დასასმელი კითხვა არის. ხო, თავისუფლად ვართ ხა და ხალხო ბძანება ამ კითხვის მერე ბძანება რომ მივიდეს რაღაცა. ნახოთ. არა, ხუმრობ. 8 წელი ცხოვრობდი ლონდონში და ერთხელ არ ყოფილიხარ ფეხბურთის მატჩზე. არც ერთზე. აო, ეს მამაჩემის ტკივილია სერიოზული. იყო ყოველ შემთხვევაში მე შეეგუა. პირველი მშობლის ტკივილი შავს და. მეც ტკივაზე, აი ის 8 წელი ტკივა, 8-ჯერ 365 დღე ტკივი. არა თუ ინგლისში არ ყოფილიყარ არასოდეს ფეხბურთზე, საქართველოსიც არ ყოფილიყარ არასოდეს ფეხბურთზე. არ მიყვარდა რა ფეხბურთი და რა გავაკეთო. ანუ ფეხბურთის სამშობლოა რა. ასაგები არ ფეხბურთის სამშობლოა, მაგრამ
თუ შენში არის ეს ყოველივე, რა ვიცი, ხა მაგალითად მე რომ მიყვარდეს, რა ვიცი, კარატე, ან რა ვიცი, და ეხა უცებ რომ მოგიგე რატო არ დათი ხა კარატეს აყურებლად მე. აი, კარატე და ფეხბურთი არ შეიძლება. ან რა ნებისმიერი რაღაცა, აი, მანქანების რბოლა მომწონს, ფორმულა 1 მომწონს მაგალითად. და მონაკოში ცხოვრობდი, მონაკოსთან სამი ახლოს ცხოვრობდი და არ ჩახვიდი მონაკოში და ხო ისა. ხო. ფორმულა ერთსა ჩავალ. ანუ ჩახვალ, იმიტომ რომ საყურებლად თუ კიდე რა მოწიჭკო რომ ეხა ვიღაცა გაახვალ რომ შენ რო საათნახევარ თუ 2 საათი დახარჯე რომ უყურე რაღაც. არა, ვიღაცა ჩიჭკა რა ჩემთვის ჩავალ და დამაინტერესებს. ყოდაი მე არ დამაინტერესა რა არასოდეს. ვახ. არასოდეს არ მაინტერესებდა ფეხბურთი, არც ერთი მატჩისთვის არ მიყურებია თავიდან ბოლომდე ცხოვრებაში, არც მსოფლიო ჩემპიონატისთვის, არც გიდრებია. რაც არის რა მოკლედ. ჩემპიონთა ლიგა, ევროპის ლიგა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ რა. იმიტომ რომ არ ვიცი, ვერ აღვსტი მაგას, არასოდეს არ მიყვარდა. ზოგადად სპორტის მიმართ მაქვს ესეთი დამოკიდებულება, რომ ყურება ჩემთვის ეს არის. თამაშობ ძალიან კარგად ტენის, ჯოგბურთს, მაგიდეს თუ არა, დიდიც და ბავშვობაში ძალიან აქტიურად ვიყავი წყალბურთით დაკავებული და ნუ კარგადაც თამაშობდი, კარგადაც ცურავდი, ნუ სიმაღლიდან და რაღაც ბევრი რაღაცნა ნახტარი ვიყავი მაშინ და კარგადაც წყალბურთით. კალბურთის სიმაღლეზე ცოტა დაბალი ვარ კალბურთის სტანდარტებისთვის. რა ვიცი, მე დავდივარ. მაგრამ მიუხედავად ამისა, რომ ჩოგბურთსაც ძალიან კარგად თამაშობთ, ასებიც ძალიან კარგად ვიცი და შემიძლია, ასე ვთქვათ, დაუდგე მეტოქეთ ბევრ მოყვარულს. არც ვიცი, ოდესაც ჩემპიონატი ტარდება და არც მიყვები და არც ვიცი, ვინ არის ტოპ რავი, სამი ან ხუთი ან პირველი. არ მაინტერესებს. თეთო მინუსი ყველას ხარავშავს. ასხა იქნება. ასხა კაი იქნება. ერთი მე ზაზაფერს ხალაიშვილი ვახსენეთ, ერთი მეორე კაი კაცი ხავს კიდე ზურა პაპუნიძე, ჩვენი ძმა და მეგობარი, რომელსაც აქვს ყავის ბიზნესი. აი ზურას უწარმოდგენია. აი ის როზის, რა ქვია, ნარკოტიკებთან ერთად როზის, რა ქვია, იმას ფიჭო როგორ დამავიწყე. ეს ხო. ალპაჩინო. ალპაჩინოა? ხო, ნარკოტიკებს. აი, აი, აი. ეს გონია რომ ეს ცის, რა ბაგუნდა და ყავები აქვს, ყავის გროვა და ხო, ამიტომ ყავას ქვია სუპერი მეგობრებო, შეგიძლიათ თიკითხოთ ლიბრესა და იმაში არ არის ჯერჯერობით, მაგრამ უბნის მაღაზიებში ძირითადად გვინდა რომ ესე იგი ყველა სეგმენტზე გავიდეთ და ყველა სეგმენტს მომედით, ამიტომ მოიკითხეთ ზურაბაგუნდის ყავა სუპერი უბნის მაღაზიებში. მადლობა ურმე სტატო, შევახსენებ ჩვენ გამოწერებს რომ ჩვენ like and subscribe. აყვანელოს რომ გამოგვიწერონ, დაგვიკომენტარონ და დაგვილაიქონ ვიდეო და რაც ხა იქნება შევხვდებით შემდეგ ოთხშაბათს. დიდი მადლობა.